Ti da lo devle chamo che qua sa sulla tavola che grevo te ce l'ho vero tu arno sa la regola quella mi fa giù ci sa che dove sa che usa a me ci sa che si ve cio da khas bavshe mi datsna supala si i mi sicit machi sad iqavi sad iqo tu kuda journalist iqavi shet sad iqavi machin me ak viqavi khalbakano me ak viqavi da chemi movaleoba chemi movaleoba gashukheba ani arevista ეს ხარაკერ იცი გაჩეჯვა გა სასაულს გიზა აბა ბიზამი ქერა ფეხებს რა უნდა მიკრა და მიკრა იმის ვარეს რა უნდა მიკრა ამ წელს მე ჩვენ სიცივე რო გადაიტანე და დევიბერე ხალხოთა რაში ხო სად იყო თქვენი ისა ლიდერი მაშინ რა იქნებოდა ერთი 1000 მეტრი დაიიგებია რომ კარმა მაის ეხება ხალხს რო დაწყდა ნახ სიცივე და ხალხოთა თქვენს ყოფაში დამნაშავე თქვენს ყოფაში დამნაშავე ხელისუფლება უფროა თუ აბა კობა დავითაშოს გამოუგზავნე და მაშინ 1000 იმას მილიონი ხსნა და დაირეგებია დასასმენეს. ქალბატონო, თქვენა გადმოგასახოთ ხელისუფლებამ და თვითონ ხელისუფლების ხელისუფლებამ იზრუნა თუ არა თქვენს მიერ. მე არ შემიძლია თავი მტკივა და იმიტომ დაიგურე კაცო. ქალბატონო, ამ ძიმე ეკონომიკურ სოციალური პირობები ვისი ბრალი არის? ხელისუფლებამ შექმნა ეს პირობები. ახლა მოგინდათ ხმის აღეისა, ხო? ხმა გინდათ ახლა. ვინ მისცემს თქვენ ალასანიას ხმას საერთოდ? რუსეთში წავიდეთ და იქ მისცემთ ხმას. რუსები მისცემენ. ჩვენ არა ვართ რუსები. და ხელისუფლების საქმიანობა მოგწონთ ის პოლიტიკა, რასაც ის ატარებს? ასე მომწონს, თუ ისე მომწონს, მაინც ჭერი რომ მომცა, ხელისუფლება მომცა, თორე ალასანიას კი მოუცია ჩვენთვის არაფერი. და არც ყობა დავითაშოს. ალასანია ვერ მოგცენდათ, იმიტომ რომ ის ხელისუფლებაში არის. ძალიან კარგია. არის გლახაც არის და კარგი არის. და ამათაც უყვა გლახა არის. Я тебе не знаю, что это.
მოგზადი, ცოტა მოიწი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ შევხვით ერთმანეთს. არაუშავს ისინი ციყვნენ, მოიყვანეთ. მოიყვანეთ. ბატონი ალასანია, ჩვენი კუთხის შვილი, სამეგრელოს შვილი, მოუსმინოთ. ვერთის თავისადმეს დაუსვა შეგიძლიათ რასაც ახლა ლაბარაგობთ, ჩემთან ლაბარაგობთ, რომ იყო მიშასთან, რატომ გამუდგა მიშას, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე იყო და გაეროში ყოვო, რატომ გამუდგა, იდგენ და გეტყვია ბატონო პალაბერს, აი თქვენი ჯირი მესმინდო და მეთქვა, დიდი ბოდიში. მე საქართველოს ფულზე არ მყიდი ძმაო. გასაგებად ხომ ამბობ? ახლოს არ მიყიდი. თქვენი და პარტიიდან იყო თქვენი დელეგაცია და რამდენი გადაგიხადეთ. წამოდი ძმაო, აღარ მიყვან ჩემს სახლში და განახე. მე ჩემი დაშრომით რა მაქვს? და გადახდილი მე ფულს არ მყიდი საქართველოს. აგ მაგოთ ძმაო ესე შემდე. ხო. მე აქ მოვედი რომ თქვენ შეგხვდეთ. მოგისმინოთ ჩემი საქმელი გითხრათ. იმიტომ ჯერ მომისმინე, მერე მზად ვიქნები შენი პასუხი მაქვს შენ შეკითხვა. ეხა დიდი მადლობა მინდა, ეხა კარგად მომისმინე. დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ პირველ რიგში. როგ ჩამოვედი, ბატონო. მე ყოველთვის ძალიან ჯობიერე დამოკიდებულება მაქვს აფხაზეთელების მიმართ. იმიტომ რომ თქვენსავით, თქვენი მეგობრებისავით მეც იქ ვიბრძოდი და მამაჩებიც იქ დავტოვე იმ ბრძოლაში. ვერ ჩამოვასვენე უკან და ძალიან ბევრია ჩვენში ესეთი ადამიანი, ვინც ოჯახიდან აი ესეთი სატყვარი აქვს დატოვებული აფხაზეთში. მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის ხალხი, ვინც აფხაზეთიდან ხარ, როგორ ცხოვრ, როგორ ღირსეული ცხოვრების პირობები გაქვს შექმნილი, რამდენად გაქვს შრომის საშუალება, რამდენად ხარისხიან განათლებას იღებენ ჩვენი შვილები. აი ეს არის ქართული ოცნებისთვის მთავარი და ბიძინა ივანიშვილისთვის მთავარი არის, რომ თქვენ დაგანახოთ ჩვენ რისი გაკეთება შეგვიძლია და რისი გაკეთება შეიძლებოდა ამ წლების მანძილზე დევნილებისთვის, აფხაზეთელებისთვის. აქ არის გულწრფელი ურთიერთობა, აქ ზედმეტი არაფერი ჩვენ არ მოვსულართ, იმიტომ რომ დღეს ვილაპარაკოთ თქვენ. ვიჯობია დაუჭირო მხარი, ვის არ ჯობია დაუჭირო მხარი. ეს არჩევნების დრო მოვა და მაშინ გადაწყდება. დღეს ჩვენთვის მთავარი არის, რომ აი ამ ბიჭმა, ამ გოგონა მიცოდეს, რომ ქართული ოცნება მათთვის განა საყარელი ბიჭი, როგორც ჩემი შვილი ისე დევნილებს. რატომ შილო ერთი მაინც ამ საქართველოს დიდი ბატონი შეიძლება კაპიტანი. მაგრამ ის ჩამოვიდა და რატომ არ შეთხლა მოხდა? მე აქ პირველად არა ვარ. მე აქ ვიყავი წინა შემთხვევაში, როდესაც აი წარმოშობა. მე სადაც ჩავდივარ რეგიონში ყველგან მიდიოდი. შეიძლება შეიძლება ვერ მოვედი, მაგრამ გაიგეთ შემეგობრებთან ვიყავი თუ არა. მე არ შიდა ქართში იქნება. ზუგდიდში იქნება, თბილისში იქნება, სუდევლიდან დავდივარ. ფინანსური რატო იცხულობ აქ შეკითხოს, მაგრამ ერთ გეტყვი, როდესაც აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე იყო, მე ვიცავდი ბევრს რო არ გამოესახებინა სახლებიდან და ბათუმშიც იყო თუ სადაც იყო, მე ვიყავი მათ უფლების დამცველი. როცა გაეროში ვიყავი, მე ვიცავდი თქვენ უფლებებს და მე მივიღე ის რეზოლუცია, რომელთაც შემდეგ შეწყვეტება დაიბრუნებ აფხაზეთში. თუ არა და კომპენსაცია ხომ იყოს ხელზე ხომ უნდა იყოს? მოგისმინეთ ამ აფხაზეთში. ჯერ საქართველოში გავძლიერდეთ და მერე ჩავალთ აფხაზებთან მოლაპარაკებით აფხაზეთში. პუტინთან და მედვედევთან, ხომ? პუტინთან და მედვედევთან ილაპარაკა სააკაშვილმა. მე ვლაპარაკობ აფხაზებთან. შენ აფხაზებს ვლაპარაკებ. ძალიან კარგი ბიჭი ხარ, მოსკოვში დაიწყეს იარაღი. ის არის. ეხა უმორე, შენ ვინც დაგავალა არასწორ ინფორმაციას გადასცა, ცხოვრებაში არ ჩავდეო, ჩავსულარ. მე არავისი დავალებ. ცხოვრებაში არ ყოფილიყარ მოსკოვში. დავალებით მე არასდროს არ ვიცი. თქვენი ყოით რომ მოგდო. აი, რომ მოსკოვში და არ გადაჭენ. არ მოგდო და არ მაქსიმალ დატაროს, ვინ შენ ეგ დავალებო. სააკაშვილი მოვიდა, მიგვიშვენ ახლოს. სააკაშვილი უნდა მაშინ
ეხა ბალანსი უნდა დაიჭირო, მეგონა რომ შეამოწმო. ასე რომ ეს არის რეალობა. ეხა აქ ჩვენ შევიკრიბეთ და დევნილებთან მოვედით, რომ ვისაუბროთ ბათუმის საკიბორტო საკითხებზე. აი აქ ხელადელი შეხვედრა განსხვავდება იმ შეხვედრებისგან, რომლებზეც მე თქვენთან ერთად ვიყავით. აქ არაერთგვაროვანი აზრი დაგვა. აი ძალიან კარგია, რომ არაერთგვაროვანი აზრია. სწორედ კამაჩი იბადება, ჭეშმარიტება და მე მეძლევა. როდესაც რუსთავზე იბეძე არ მაქვს საშუალება ვიკამათოთ ჩემი პოზიციები და ვაფიქსირო, აქ სწორედ ამ ადამიანებთან მაქვს ყველი საშუალება აუხსნა ქართული ოცნება, რითი ჯობია სააკაშვილის 8 წლის მართველობას. აი აქ თხოვე რომ ხელი მოიწია ადამიანებს კი თუ არის დასაქმება. არც ერთი როზეკედი ხოლმე სააკაშვილი იტყვება, როდესაც პირდება ხალხს დასაქმებულად გახდის არჩევნების შემდეგ. რამდენი არჩევნებზე დაპირდა მას? ჩვენ კიდე მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობით ვაპირებ რეალურად არჩევნების შემდეგ დასაქმებას ამ ადამიანებს. და რას თავარია? ჯანდაც უზრუნველყოფილი იქნება ყველა არამხოლოდ დევნილი, ყველა მოქალაქე. ამის შესაძლებლობა არის. გარდა ამისა, ჩვენ ფოთში ვიმყოფები და მინდა უთხრა ფოთელებსაც, რომ ფოთსა ზუგდიცაც არჩეული მერი უნდა ყავდეს. თვითონ უნდა აირჩიონ მერი და თვითონ უნდა განაგონ. ყველგან უნდა იყოს თვითმართველობა არჩეული და თვითმართველი მერები და უნდა ქონდეს თავისი ბიუჯეტი. მაგას გეუბნება. ბიუჯეტი რომელიც იქნება ფოთის გამგებლობაში და დახარჯავს ისე როგორც მოსახლეობა ეთქოს. ასე რომ აი ეს არის ის საკითხები, რაზეც ლაპარაკობთ, ვაგრძელებთ საუბარს. რა თქმა უნდა, მე არ მეშინია იმ კრიტიკის, რომლითაც ზოგიერთი მოქალაქე მოდის, ზოგიერთს აქვს, რა თქმა უნდა, თავისი მოსაზრება. ეს არის დემოკრატია, სწორედ ესე იბადება, როდესაც მსჯელობით ერთმანეთს უდასტურებ ჩვენი პოზიციების და არგუმენტების უპირატესობას. და მაინც აი ეს მეტყვი აქ დაკავშირებით. თვითონ მანანა კობახიძის ინტერვიუც არის, რომ რაღაცა დააჭრეს, მიჩეკეს, მიჩეკეს. აი არის თუ არა ზეთონა ჟურნალისტებზე, პოლიტიკური ზეთონა, მეცხრე არის. როგორ არ არის? მეცხრე არგზე მე არ ვფიქრობ და არც ვიცი საერთოდ ახალი არქია და ძალიან მინდა რომ ჩამოყალიბდეს ძროზე ფეხზე დადგეს, მაგრამ ზეწოლა და პირდაპირი პოლიტიკური დიქტატი, სადაც არის პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან, ეს არის ნაციონალური არქი. მაგრამ არა პირველი არქი, მე მგონი. პირველ არქზე ძალიან დიდი პროგრესია, ძალიან ობიექტურად აშუქებს ძალიან ბევრ მოვლენებს, მე არაერთხელ ამიღნიშნია ეს და დიდი იმედი მაქვს, რომ პირველი არქის მაგალითს გაიზიარებს სხვა ნაციონალური არქი. დიდი მაგობა. არ ვარგა შესაბამის უკეთეს პირობებს შევთავაზებ თვითონ ბილეთს და რაც აქვს ის ქონება უნდა ბილეთი არის ანუ და არც ერთი არ ვარ აი უკვე შეიძლება ეხა ეს არ ვარ ძალიან ვინც არ უნდა იყოს? ჩემთან კამერა არ მომართო, ჩემს კი არ მომართო. შენ
არა არა დაწყდები ესე გადამოდი ბატონო გადასაგები ეს არის ეს რემონტი ახალი არის ამას ეთხობა რომ ჟურნალისტი რა მინ უნდა შეკიშა არ ვიცი ერთი ქალბატონი მეორე ქალბატონი თქვენი მისიანი არა მისიანი არ ვარ მე ვარ ჟურნალისტი ადი იგი გადაიღეს მაგრამ ეგსაკარი ეხლა შენ დამშვი შეხოი ეს ადგილია ახლა ახლა იმის მიკროფონების სარტმელი ბიჭო მე რა გითხარი შენ რა გითხარი რომ ეს კამერა ჩემ გვერდით არ უნდა გამოსცეს აბა